BMG ფრენაში საქმიანების რუბრიკამდეც მოვედით და 2019 წლის სეზონს ტრადიციულად საქმიანად, არატრადიციულად მხიარულად და ჩემ და სამარცხონით უნდა გამოვხდე, რომ მხოლოდ გუშინ აღმოჩენილი ბლოგერის ისტორიით ვიწყებთ. ამ აღმოჩენის დამსახურებით გუშინდელი საღამო ნამდვილად გამხიარულდა და ისიც უნდა ვთქვა, რომ უმაგრესად შერჩეული პერსონაჟებია დღევანდელი მარინა მანჯგალაძის გმირის სახეები. Facebook-ის აქტიური მომხმარებლებისათვის კარგად ნაცნობი საქმიანი, კიდევ უფრო ახლოს უნდა გაიცნოთ ბელა მაღლაკელიძე, რომლის ვიდეო ბლოგების მაყურებლებისთვისაც დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი დეტალი აღმოჩენა იქნება დღევანდელი საქმიანების რუბრიკაში. მარინა, დილამშვიდობის. პირველ რიგში მადლობა ამ აღმოჩენისათვის და ჩემი გუშინდელი საღამოს გამხიარულებისთვის და გაფერადებისათვის. მარიცად, იმიტომ რომ ის განსაკუთრებით ჟურნალისტების ჩვენი პროფესიის არის ბელა პირველ რიგში, პირველი პროფესია ეს ქონდა. ანუ ყველა ჟურნალისტი იცნობს, შეიძლება ითქვას, მეორე ძალიან აქტიურია, ზეაქტიურიც არის და თან ეს მისი აზრის გამოთქმის სტილი ის რომ იუმორით ძალიან რაღაც ესეთი ჩარჩოში მოქცეული, არანაირად გადამეტებული, არანაირად ზედმეტი და ძალიან სახასიათო თემატიკით და ძალიან სახასიათო პერსონაჟებით, რომელიც არსებული პერსონაჟები. აი, გონია რომ აი სადღაც მეზობლად ცხოვრობს ეს ქალი სადღაც აი მაღაზიაში, შენთან სადარბაზოს ქვემოთ რომ მაღაზია იქ რაღაცას ყიდის. აი ესეთი ქალები არიან. აი ვიღაცას რომ მოუყოლია, თქვა ძველი ისტორიები რაღაცები, რაც ზოგჯერ შესაძლოა ანეკდოტებად დადიოდეს და ზოგჯერ შესაძლოა არის აბსოლუტურად ცხოვრებისეული ამბავი იყოს. იყო შემთხვევა, როდესაც მისი ერთ-ერთი გმირი პერსონაჟი ეს ვერა ხოხობაშვილი მიირჩნიეს, რომ სერიოზულად არსებობდა ესეთი ადამიანი და ეს მისი გამონათქვამი იყო მთელი სერიოზულობით მიღებული და განხილვა. ის როგორც ჩემი ცოლის დაკალებში ზაზას ახლა აჩერებენ და ეუბნებიან, რომ როგორ არ მოკალი, ხო ეს ადამიანი. აი ეს დაახლოებით ესე აჩერებდნენ და ეუბნებოდნენ, რომ ეს როგორ თქვი. მანა ბლოგერობა არის ძალიან შემოსავლიანი მთელი მსოფლიოსთვის, ხო? ანუ ძალიან ბევრი სუპერ ვარსკვლავიც კი აქედან იწყებდა წლების წინ. რამდენად არის ეს საქმიანობა და საქმიანებისათვის რამდენად გახდა ეს ნიშა საინტერესო? ან როგორ მოხდა ის შესაბამისად ჩვენ რუბრიკაში? ეს არის ბიზნესი, ეს არის საქმე? ეს არ არის ბიზნესი, ეს არის ბიზნესისათვის ძალიან ხელის გამმართველი მისთვის, აი მისი ბიზნესისთვის, იმიტომ რომ შეიძლება ითქვას, რომ მისი მომხმარებლების დიდი ნაწილი იქ, სადაც ბელა თავის საწარმოში მუშაობს და თავის საწარმოს ამუშავებს, მიდის, იმიტომ რომ იქ დახვდებათ ბელა და იქ დახვდებათ ბელას ნაწარმი. ბელა არის მთავარი სარეკლამო სახე. ამ თავისი ბლოგერობითაც, რა თქმა უნდა და აქტიურობითაც. თუმცა ბელა არის მრავალმხრივი და ამით იყო ჩემთვის ძალიან საინტერესო ის, რომ ადამიანს ესეთი უნარი აქვს, ესეთი იუმორი აქვს და ესე შეუძლია ძალიან პრობლემატური თემა სხვანაირად მოიტანოს შენამდე, ეს ძალიან საინტერესოა თავისთავად, მაგრამ ბელას აქვს სხვადასხვა მიმართულებები. თქვი რომ ის არის ჟურნალისტი, ხო? მაგრამ ისე აღმოჩნდა, რომ მისი პირველი საქმიანობა იყო ბანკში. და როცა შეხედა, მიხვდა, რომ ძალიან პრაგმატული ადამიანია, იძახის ისე ჰუმანიტარი ვარ, რომ შინაგანათო და ძალიან ჰუმანური ადამიანია. ხო, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ძალიან პრაქტიკულია, იცი, ძალიან სწრაფად და უცებ დათვალა და გადაწყვიტა, რომ ჟურნალისტის შემოსავალი და ბანკში მომუშავე ადამიანის შემოსავალი, რომელიც შეიძლება კარიერულად ძალიან სწრაფად გაიზარდოს, რადიკალურად განსხვავებულია. და მიიღო ზუსტად ესეთივე პრაქტიკული გადაწყვეტილება. მიიღო ამ მიმართულებით განათლებაც, მუდმივად ვითარდებოდა ის ყველა საფეხურზე, აი ეგრეთ წოდებული CV რო ჩამოთვალო, მისი სიუჟეტში არის კიდევაც იმდენი საფეხური აქვს გავლილი და იმდენი გამოცდილება აქვს შეძენილი, რომ ძალიან საინტერესოა სხვადასხვა ფინანსური მიმართულებით. კი ეს აი ონლაინ სესხების გაცემა, ეს არის გაყიდვები, ეს არის იგივე კოლ-ცენტრში მუშაობა, რომელიც არანაკლებად ძალიან ისეთ უნარების გამოსამჟღავნებელი ადგილია, ხო? იგივე ფილიალის ხელმძღვანელობა და ასე შემდეგ, ძალიან ბევრი მიმართულებით. ერთჩვენიერ დღესაც მის საბანკო ანგარიშებში მოხვდნენ გოგოები, რომლებიც ძალიან დამეგობრდნენ მასთან და აღმოჩნდა, რომ ეს გოგოები ძალიან შემოსავლიანი რაღაც საქმიანობით იყვნენ დაკავებულები და მიხვდა, რომ შეიძლებოდა მაშინ მეწარმესაც გაეღვიძა და ამ მეწარმემაც გაიღვიძა. დღეს მას პატარა საცხობი აქვს, რა თქმა უნდა, სახელად საცხობელა. ესეც როგორი დაკავშირებულია მასთან, ხო? რა თქმა უნდა, ეს არის აი საწყისი ეტაპი, მაგრამ მას უკვე მოლაპარაკებები აქვს უცხოეთში გაიტანოს თავისი პროდუქტი.
და არ მეპარება ეჭვი იმაში, რომ მისი უნარების, მისი თქვათ მიზნების, მოტივაციის მქონე ადამიანმა ეს შეძლოს და გააკეთოს კიდეც. რა ვიცი, ამბობს რომ ერთ წელიწადში სხვადასხვა ბელას ვნახავთ. მე ამის მჯერა. ამ ყველაფრიდან გამომდინარე, შთაბეჭდილება უდრეს სიუჟეტს ნახავ ყოველ შემთხვევაში ერთი მთავარი სიმპტომატურია, რომ არის გამბედავი და თან ისე რომ მაქსიმალურად ახერხებს იმ კონკრეტულ ნაბიჯს მიყვეს, ისე რომ შემდეგი ნაბიჯი იყოს მასზე დამყარებული. მთელი ამ წლების განმავლობაში მან საქმიანის იმიჯი დაიმკვიდრა ბევრი მიმართულებით. კი, დაიმკვიდრა ბევრი მიმართულებით და კიდევ ერთი მიმართულება აქვს ძალიან საინტერესო. მაგალითად, მე როდესაც ხელშეკრულებას ვაწერ ხელს, მე ამ ხელშეკრულებას არც ვკითხულობ და ვერც ვკითხულობ. როცა ვკითხულობ, არ მესმის, ხო? მე მიმაქ სახში და ჩემი მეუღლე ამას ეცნობა. აი, უნდა ვთქვა ეს ჩემი სიზუსტე ძალიან დიდი. მისი წამკითხველი სახლში მყავს. მაგრამ აღმოჩნდა რომ აი ელემენტარულად რომ ავიღოთ ცეცხლის ამღებთა დიდმა ნაწილმა არ იცის რა წერია ხელშეკრულებაში, რაზე აწერს ხელს და ხშირად გარდა იმისა რომ სოციალური პრობლემები გვაქვს ჩვენ, პრობლემები მოდის უკვე იმით რომ ჩვენ არ ვიცით ანი ბანი ხო არ ვიცით ელემენტარული რამ არ გვაქვს აი თვითშემეცნება ამ მიმართულებით ბელას აქვს ძალიან საინტერესო პროექტი რომელზეც მუშაობს ის და ალბათ ახაც წარმოჩინდება უნდა რომ განსაკუთრებით აი მაღალ კლასელებთან ხომ აი ისინი რომლებიც ახალ ეტაპს იწყებენ ცხოვრებისას და უკვე საქმეში ჩედიან მათთან დაიწყოს მუშაობა სასწავლო ცენტრივით გააკეთოს ეს იქნება ზუსტად აი ამ ფინანსური თვითშემეცნების ამაღლების ცენტრი ძალიან საინტერესო იქნება ეს არის ყველაფერი აბსოლუტურად ყველაფერი შედის იქ ხელშეკრულების დაწერა წაკითხვა იგივე ვთქვათ კრედიტი როგორ უნდა აიღოს ცეცხლის დაგვიანების შემთხვევაში სამართლებრივი პასუხისგებლობაში იმიტომ ადამიანების დიდმა ნაწილმა იცის რომ არ გადაიხდეს და მე რა მოხდა ხო არის ესეთი კატეგორიაც არა ფინანსური განათლების ანუ აი წარმოიდგინე რამდენიმე მიმართულება გავშალეთ ჩვენ ბელასიაკო ეს ყველაფერი ერთ ადამიანში რომელიც უმეტესმა ალბათ საზოგადოების ნაწილმა და ჩვენ მაყურებლების უბრალოდ Facebook-იდან გაიცნო იმ არაჩვეულებრივ ისიც არაჩვეულებრივად გამოიყენა მან თავისი საქმისთვის ფაქტია რომ არაჩვეულებრივი შედეგები აქვს ნამდვილად და არაჩვეულებრივი საყურებელი ეს ყველაფერი მაგრამ ეხლა უნდა ვნახოთ საქმიანების დღევანდელი გმირის ისტორია რომელსაც სახელად შეურჩიე საქმიანი ბელა რა თქმა უნდა ვნახოთ საქმიანი ბელას ისტორია გამარჯობა კრედიტოიდან გიგავშეთები შეგიძლიათ დაკარგვა რა საქართველოს ბანკი შედეგი მოწმებთ პირადი ნომერი კრედიტოიდან ცოტა ხანი ვიყავი კი ჟურნალისტიკაში მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც აღმოჩნდა რომ ამ ჩემ ჰუმანიტარულ ბუნებას უფრო ესე პრაქტიკულმა იმიტომ რომ პრაქტიკულმა თვითმა უფრო დასწია იმიტომ რომ ბანკში მომიწია თავიდანვე ძალიან ესე საპასუხისმგებლო პოზიციის ჩემ თავზე აღება და ისე აღმოჩნდა რომ კარიერული წილსვლაც ძალიან სწრაფად მქონდა ბანკში ამიტომ ვფიქრობ რომ ამ ფაქტორმა დაძლია იმას რომ მე მქონდა არჩევანი ჟურნალისტსა და იუნიორ ბანკის დირექტორს შორის და მაშინ ვარჩიე იუნიორ ბანკის დირექტორობა. ეს მისი დღევანდელობა, მაგრამ როცა სიუჟეტის მთავარი პერსონაჟის დახასიათებას იწყებ, ძველი და კარგად ნაცნობი რეკლამა გახსენდება. ფინანსისტი, მენეჯერი, ჟურნალისტი, ბლოგერი, მეწარმე და ლიდერი. კი, ლიდერია 10,000 რეალური ეგრეთ წოდებული ფოლოვერი, რომელიც აქტიურად წერს, იწონებს, იზიარებს მის ვიდეოებსა და ჩანაწერებს. ბელა სოციალურ ქსელსაც გასდა, მაგრამ სანამ ბლოგებზე გადავალთ, სხვა მხრიდან გავიცნოთ. 10 წლის წინ, როცა ჟურნალისტიკის ფაკულტეტ დამთავრებული მედიის ნაცვლად საფინანსო დაწესებულებაში მოხვდა, მაშინ მიხვდა, რომ მისი ადგილი აქ უფრო იყო. ახალ პროფესიაში განვითარება და კარიერული წინსვლა მალევე დაიწყო. ერთი გამოცდილება მეორემ შეცვალა და ეგრეთ წოდებული CV-ც შეივსა. ვიყავი იუნიორ ბანკის დირექტორი, ვიყავი ფილიალის მმართველი, ვიყავი საკანონო ბიზნესში, კონკრეტულად საკრედიტო ბიზნესში, ხელმძღვანელის მოადგილე, მიმუშავია კოლ ცენტრში, მიმუშავია გაყიდვებში, სატელეფონო გაყიდვებში, პირდაპირ გაყიდვებში, ანუ აი ყველაფერი გამოცადე ამ სფეროში. 4 წლის წინ კრედიტონ ჯიში მივიდა. დეპარტამენტი ჩაიბარა, ხშირად უწევს კოლ-ცენტრი და მომხმარებელთან საუბარი ახსნა განმარტება. ის რომ სოციალური პრობლემები პრობლემური სესხის თავი და თავია ეს ხადია, მაგრამ ამას ელემენტარული რამის არცოდნად ემატება. და იმასაც მივადექით, რაზეც ის სამომავლოდ სერიოზულად ფიქრობს. ფინანსური განათლების დონის ამაღლების კუთხით მინდა რომ გავაკეთო რაიმე ისეთი თუნდაც ან არა სამთავრობო ორგანიზაცია შექმნილი პრობლემების 80% ფინანსური გაუცნობიერებლობიდან მოდის. ეს ბელა საქმიანობის ერთი ნაწილია, რამდენიმე წლის წინ მასში მეწარმემაც გაიღვიძა. აქაც საბანკო საქმიანობა მიიყვანა. პროცედურა მუდმივი მომხმარებლისგან წამოვიდა, რომელსაც არც თუ ურიგო შენატანები შეჰქონდა. და ეგრეთ წოდებული პიშკების ბიზნესი დაინტერესდა. საბოლოოდ ბიზნეს გეგმა დაწერა, აწარმოა საქართველოდან 7,000 ლარი დაფინანსება აიღო, თბილისს გაერიდა და ნატახტარში გახსნა საცხობი, რომელსაც არც მეტი, არც ნაკლები საცხობელა დაარქვა. დღეს ვფიქრობდი მართლა ძალიან ბევრი ამას ვეძებდი ეს ჭახაკინების ხომ რა მომაგონა
თავიდან ოჯახის წევრებიც მის ამ წამოწყებას არასერიოზულად აიქვამენ. თავიდან იმასაც ფიქრობდა, რომ შორიდან შეეძლო ემართა ერთი პატარა საწყობელა. ან ლონდონში იყო სათავო ოფისი, ან პოლონეთში ესეთი ქართულ სათავო ოფისთან არასდროს არ მიემუშავე. ამიტომ ვფიქრობდი, თუ ადამიანები მართავენ ამ ხელა ბიზნესს ბრიტანეთიდან, თქოთ თბილისიდან ნატახტარში რაღაცა პატარა საწყობის მართვა რა გახდა, მაგრამ ნუ რას უკაცრავად. არის ძალიან დამღლელი არა, სასიამოვნო დამღლელი პროცესია, მაგრამ ძალიან შრომატევადი. ნელ-ნელა ყველაფერი დაალაგდა. საწყობა თავისი პროდუქტი მთლიანად მომხმარებელს მოარგო. ასეთ მეტიც გაზარდა. ხაჭაპურთან ერთად დაღზე ხაბის გინები, ჭახრაკინებიც გაჩნდა. ახალი წლისთვის კი შეკვეთებით იმდენი ხაჭაპური და ლობიანი დაარიგა, რომ როგორც ამბობს, ახალი წლის შეხვედრა მცხეთის კართან მოუწია. როცა ფინანსისტის და მეწარმის საქმიანობას ერთმანეთს ადარებს, ასე აკონკრეტებს. ფინანსებში მთავარია პასუხისმგებლობა, მეწარმეობაში ნდობის ფაქტორი. ასეც იქცევა, მის ნაწარმში იაფასიანი პროდუქტი არ ხვდება. რაღაცა მენდობა ხალხი და იცის რომ როცა ვამობრო, ეხა მე დავჭერი ცოცხალი ხალხი და მე აი ამ წამს მოვიტანე ჭარხლის ბოთოლი, იციან რომ ანუ აი ესე პატიოსანი მეწარმის იმიჯი მაქვს და ეს იმიჯი მშველის. ამ სტანდარტის შენარჩუნებას ბოლომდე აპირებს, მით უმეტეს რომ მთავარი პროდუქტით ბელას ისევ ბელა ამარაგებს. მაჩუკეს პატარა ხბო, რომელიც ესე რომ გაიზარდა, იქცა მეწულ ძროხად და ხას ქვია ბელა. და ამ ბელას ხავს კაზანდრა, ნუ ეყოლა შვილები და ჩემ დავნებო დღეს ამ სამი მეწველი ძროხა მყავს სვირში. ყველი მაქვს ზესტაფონია და ამიტომ უკითხო, ესეთი გემოსაიდან იღებ და ჩემი ყველია. მუშაობ, კი ბატონო, გამარჯობა. საწყობელას მუდმივი კლიენტურა უკვე ყავს. მოხარებლის დიდი ნაწილი მისი ფოლოვერია, რომელიც ბელას ხაჭაპურთან ერთად აქ მასთან შესახვედრადაც მოდის. საწყობელას რეკლამა არ აქვს, არც საჭიროებს საწარმო სარეკლამო სახეც ის არის დამამზადებელის, მომწოდებელის და გავრცელებელიც. ბიზნესი ჩემთვის საწყობელა არ ყოფილა ჩემი ძირითადი ბიზნესი, რომ მე ახლა ყველაფერი ვიკადრო იმისთვის, რომ აი აქედან ბევრი ფული ვიშოვო, იმიტომ რომ სხვა გზა არ მაქვს რა. ეს არის ჩემთვის უფრო საკუთარი თავის დამტკიცებისთვის, რომ აი შენ შეგიძლია მეწარმეობა. ბელას ოჯახური გადაცემაც აქვს, ავტოსპორტი, მაგრამ კიდევ უფრო მეტია მასში ვიდეო ბლოგერი. გარდა იმისა, რომ ამა თუ იმ მოვლენის შესახებ არაპოლიტიკურ, მაგრამ საკუთარ მოქალაქეობრივ პოზიციას გამოხატავს და პროფესიულ თვალსაზრისაც. მისი ვერა ხოხობაშვილი მოსკოვებიდან, დედამთილი სოფელ ქალაქის გასაყარიდან ქალაქელობის მსურველი გოგო, მისი მთავარი პერსონაჟები არიან და მისი შეხედულებების გამხმოვანებლები. დიჯეი ზაკურსკა მოგისმენიათ? ასე ზეპირად სამოქალაქო პროტესტი რომ გამოხატეთ და გადააფიქრებინეთ ამ ხალხს აქ ჩამოსვლა. სირცხვილი თქვენ მართლაც სირცხვილი. რაღაცა კოდით არისო შესვლაო, კოდის რა ქვია, დრეს კოდით არისო შესვლაო თუ პრეს კოდი არ ვიცი რა, რაღაცის კოდი უნდა თურმე. და ამ დრესისა, ამ პრესისა რა მე რაც ვიცოდი, რაც ვნახე ნორმალური დასაცმელი განჯინაში გადმოვიღე და შემოვისხი და მოვიდე. მე თვითონ ვმუშაობ სამხარეულის ბიუროში, გენეცოლე პროსტინების ლეგალიზაციის დეპარტამენტში. რას ლაპარაკობ? 1000 გაყალბებულ პროსტინას გამოულია ჩემ ხელში და მე მაგას ახლა ვერ გავამაყარებ, ისა ქალიშვილი არის თუ არა, მაგრამ გამორიცხულია მე. ქალაქელი გოგოები არიან მგლებივით. ეს გადაღებაც ვერ ჩაავლიდა მისი ერთ-ერთი პერსონაჟი საწყობელას რომ არ მოსდგომოდა. გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა. სპორტული ლობიანი გააქვთ? სპორტული ლობიანი როგორია? უცამოლობიანი გვაქვს, დიახ, რამდენი გნებავთ? ორი ცალი გვინდა. გუდაურში მივიდივარ და რავი, ორი ლობიანი მინდა. ქალავაი მე ყაყიდავთ დაკალეს ღორ და მივდივარ ჭოპორში გაგიძა პაპაჩები რო არ არის და ისემში გავჩერდი ახლა საცხობელაში რომ ისა მუცელი მიბუყბუყებ შიმშილისგან. მზად არის? აი ინებეთ აქ არის ორი პორცია სპორტული ლობიანი. გემრიელად მიირთით. ახლა ბელა რამდენიმე მიმართულებით ერთდროულად იგეგმება. სასწავლო საგანმანათლებლო ცენტრი, ფინანსური თვითშემეცნების ამაღლების კუთხით და მოლაპარაკებები, რომლის დასრულების შემდეგაც დიდი ალბათობით საწყობელა უცხო ეთშიც გაიხსნება. თუკი ხაჭაპურს სახელი უკვე გაუვარდა, არც იმას გამორიცხავს, რომ მისი ჭახნაკირებიც ისევე სახელმოხვეჭილები გახდებიან. და მერე მოაწყდება მედია ოლე და იქ ჩაწერენ ინტერვიუს, საიდანაც ბელას საწყობელების ისტორია დაიწყო. მანაც იცის, როგორ გამოვა და მოყვება ამ წლების შესახებ. თელსოფელოს ჩვენ ვიქნებით, ენიც. მე და ჩემი ჭაყრაკინები.